საღამო მშვიდობისა, მეგობრებო. მოგესალმებით ყველას. დღეს ვისაუბროთ მკუდრეთი დაღდგომაზე, მათეს სახარებიდან 22 23-მუხლიდან, 22-ი თავიდან 23-მუხლიდან. და ასე განვიხილოთ, მივყვეთ ჩვენ сахарება და მოდი ერთად ვისაუბროთ, დისკუსია გავმართოთ სწორედ იმ საკითხებზე, რასაც ქრისტე გვაწვდის. ჩვენი сахарებიდან ეს არც გნოსტიკური сахарება და არც აა სხვა კრიპტოგრამები აპოკリფები უპირველეს ყოვლისა არამედ ეს არის ჩვეულებრივი იოანეს ახარება და მათეს ახარება 12 22 23 აა მათეს ახარება 12 უღურებ ახლა აქ და იმდენ შემიშლაйна ხედავინ ახედა აა დე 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 შემომიერთсыз მეგობრებო, შემომიერთდით და დაიწყოთ. მანამდე მე წავიკითხავ თუ გსურთ. პდრეტით აღთქმაზე. იმ დღეს მივიდნენ მასთან 사두კელები, რომლებიც ამბობდნენ, აღთქმა არ არისო და კითხეს მას. მოძღვარო მე მომთქვა თუ ვინმე უშვილოდ მოკدس მისმა ძმამ უნდა შეირთოს მისი ცოლი და აღუდგინოს თესლი თავის ძმას ჩვენთან შვიდი ძმა იყო პირველმა შეირთო ცოლი მოკდა შتامომავალი არ ხავდა და თავისი ცოლი ძმას დაუტოვა ახლა მეორე მათ მე სამე მათ მე შვიდემდე ყველას შემდეგი ხალის მოკდა ხოდა აღდგომისას იმ შვიდიდან ვისი ცოლი იქნება იგი ის ხომ ყველას გავლდა მიუგო იესო მათ პასუხად ცდებით વિનાიდან წერილებიიცით და არცხვთ არც წერილებიიცით და არცხვთ ძალა વિનાიდან აღთგომისა არც ძოლს ერთავენ არც თოვდებიან არავით არიან როგორც ანგელოზებიცაში ხოლო მკვდაרת აღთგომაზე ნუ და არ წაგეკითხავთ ღვთისგან თქვენთვის თკმული მე ვარ ღმერთი აブラამის აღმერთი ისაყისა და ღმერთი იაკობისა ღმერთი მკდრევისა კი არა არამედ ცოცხლებისა ესმო და ისრაელ ხალხს და უკდა მიში მოძღრება წავიკითხოთ მეგობრებო უკვე წავიკითხეთ და ძალიან საერთეს რაღაცას მივადეკით რა ძალიან მაგ რაღაცას მივადეკით აღდგომასთან დაკავშირებით და აი, სწორედ აქ ვარ დაჭედილები დღეს საზოგადოთ მთლიანად დაწყებული საპატრიარქოდან დამთავრებული ერის კაცებამდე. ყველანი გაჭედილები ვართ სწორედ აი ამ საკითხში. აღდგoma რას ნიშნავს ვერ გაგვიგია. როცა ქრისტე ერთი სიტყვით გიხსნით აი აი ამ სწორედ ამ თავსი, რომ განა არ წაგეკითხავთ? ნუ და არ წაგეკითხავთ ღვთისგან თქვენთვის თქმული მე ვარ ღმერთი აブラამის აღმერთი ისაისა და ღმერთი იაკობისა ღმერთი მკდრებისა კი არა არამედ ცოცხლებისა მეგობრებო აქ ისევ და ისევ ხდებით მიوادეკით იმ ადგილს სადაც ქრისტე თავის თავად გვიცხადებს რომ მკდრებს დაანებეთ თავი კუდრებს ნუ მისტირით, კუდრებს ნუ აა ესე იგი, ნუ ვფიქრობ, რომ მკუდრები აღგਿੱდგებიან, არამედ ცოცხლები აღდგებიან, მეგობრებო. და ვინ არიან ეს ცოცხლები? აქ ჩამოთवला აブラამი, ისააკი და იაკობი, ხომ? აი ეს მოდგმა არის, რომელიც არის შეითის მოდგმა, რომელიც არის ცოცხლების მოდგმა. თქვენიცით რომ კაინმა მოკრა აბელი და შემდეგ გაიქცა და იმასაც ყავდა ჩამოშთამომავლები, ეს არის მკუდრების მოდგმა. quelle imkatsis modgma romelis khriste mikhsna tavishi shishkhlit khom aitunes mkudrevisas mkudrebis um, modgmat tunats kaenis modgmat rom ixsna khriste isini uke წოწხლები არიან მას მეરે რაც ખ્રિસ્તે ამაღლა და ამის შემდეგ არის აღდგომა მუდამ სამარადისოთ თუნცა კაცობრიობა მის შემდეგ ვერ გაიგო რა ხდება რომ აღდგომას კი აღური უნდა ველოდეთ აღდგომა უკვე იყო და სიწოწხლეში გადავიზარდეთ ჩვენ რომ სიწოწხლეში გადავიზარდეთ აი ეს ვერავინ ვერ გაანალიზა გარდა იმ ხალხისა, ვინც ქრისტეს მოწაფეები იყვნენ, შემდეგ ისიც დახოცეს, სწორედ იმ სისტემებთან, რომლებიც დღეს ვითომ დაუცმინდა და უნიტარესებს გიშვავენ წინ და უკაცრავად და მაგრად гиენებენ და მაგრად გაბოლებენ და მაგრად, აი, გაბოლებენ პირდაპირ მაგნიშნულობით ეკლესიაში როგორც გაბოლებენ ხოლმე იმ ამ რიტუალებით ისევე გაბონებენ აზრებით, რომ აღდგომა და მეორედ მოსვლა იქნება როდისღაცა. როდისღაცა და როდისღაცა და სადღაცა და ვიღაცა, აი სწორედ მაგაზე გვაფრთხილებს ქრისტე, რომ ჩვენ ნუ ვიცხოვრებთ მომავალში და ნუ ვიცხოვრებთ წარსულში, არამედ ვიღოთ აწყოში და აწყოში უკვე იყო არის და იქნება აღთგომა, ანუ აწმყოში ars აღთგომა. ჩვენ ვართ სწოცხლები, მეგობრებო. თქვენ თუ მკდრები ხართ, ყოველთვის დაელოდებით. გამოიცანი შენი თავი და ამოიცნობ ასე შენ თავს მკდარი ხართ თუ სწოცხალი. შენ თუ ელოდები აღთგომას, რომ ის მოხდება როდისღაც, მე ჭრპგრ დროში, აი მეჭრპგრ დროში, დარჩები სწორედ სამუდამს ჯამოდ. ხოლო თუ ჩოცხალი ხარ შენ ახლა და ამцамს ირწმუნებ რომ შენ ხარ ჩოცხალი შენ ხარ სიცოცხლეში შენ ხარ ღმერთთან შენ ხარ იესო ქრისტესთან და შენ ხარ უგეაღვდგარი შენ ხარ უგეგანხორციელებული სიცოცხლე სული ძალიან საინტერესო რაღაცა წავიკითხე მე იესოს გამოცდა მასწურის მიერ იესოს გამოცდა მასწურის მიერ და აი მოდი ამასაც გადავ მმ გადავავლოთ თვალი კიდევ ერთ ამაკავში რა ეხლა აზრობრივაც მმ ესე იგი აქ არის იესოს გამოცდა მათისის მიერ ეს არის მათეს ახარება მე4 მაშინ სულმა წაიყვანა იესო უდაბნოში ეშმაკისაგან გამოსაცდელად ნახეთ რა წელი აქ სულმა წაიყვანა იესო უდაბნოში ეშმაკისაგან გამოსაცდელად სულმა მეგობრებო ხვდებით სულმა წაიყვანა 40 დღეს და 40 ღამეს იმსახურა, იმარხულა. ბოლოს მოშივდა. მიუახლოდა მას მათსტური და უთხრა: "თუ შენ ხვთის ძე ხარ, თквиროメს ქვევი პურებათ იხცnen. ხოლო მან მიუგო პასუხად: დაწრილია რომ араપુრითა ერთითა ცოცხლobs კაცი. არამეთ ხვთის პირიდან მომდინარე ყოველი სიტყვით Маша се, мои дорогие, ну, икნებით ирутцები, гахдіть пир. Идиდან გამონძინარე სიტყვები, гахдіть. Да, нахეთ радиღეში მაკ хлеები, დღეს ვიყავით ტყეში და ძალიან шავი мак арауშას, мои дорогие, чем хлебс ну შეხედავთ, чем необыкновенაღაცებს вартоებთ, اخлак. და შემდეგ რა თქვა. მან წავიდა იგიე შემაკი წმინდა ქალაქში და დააgqlgenა აძრის ქიმზე. უთხრა მას: "თუ ღთის ძე ხარ, გადაიგდე თავი ძირს, ვინაიდან დაწერილია თავის ანგელოზებს უბრძანებს შენზე და ისინი ხელში აყვანილს გატარებენ, რათა ქვაფეხი არ წამოკრა." წამოხკრა აკლია აქ. იესო უთხრა მას: "ასევე დაწერილია არ გამოსადო უფალი ღმერთის შენი. არ გამოსადო უფალი ღმერთის შენი." და აქაც ჩვენ უნდა გაგვახსენდეს ის რომ მე-12 საუკუნეში ეკლესიამ ღმერთის ძაღლზე გამოსცადა. გავაგზელოთ ისევ წაიყვანა იგიე შემაკმა ძალიან მაღალ მთაზე უჩვენა წუთისოფლის ყველა სამეფო და მათი დიდება უთხრა მას ყოველვე ამას შენ მოგცემ თუ დამხობილ თაყვანს მცემ დამხობილი თაყვანს მცემ მაშინ ესო უთხრა განვეც სატანამ વિનાიდან დაწერილია უფალს შენს ღმერთს ეცი თაყვანი და მხოლოდ მას ემსახურე აქაც დაწერილია რომ უფალს შენს ეცით აყვანი და მხოლოდ მას ემსახურე და არაცითელ გუდიან 일ღაზებს და არაცითელ გუდიან უწმინდესებსა უნეტარესცებს აა წავედით უთხრა მას ყოველი ამას შენ ხო ماشინიესო უთხრა განუც satan-ა ვეს წავიკით მაშინ მიატო ვაიგია შემაკმა და აჰა ანგელოზები მიეახლენ და ემსახურნენ მას გაიგო იესომ, რომ იოანე დაパტიმრებულია და წავიდა Галиლეას. მიატოვა ნაზareti მივიდა და დასახდა ზღვისპირას, მდებარე კაპერნაუმში, ზებულუნისა და ნეფთალის საზღვებში. ა და აქაც ჩანს, რომ იესო ქრისტე иqo абсолютно спонтанура, тависиуфали, qovelgvari materiisa, ganqovelgvari materialurim simdidrisa gan aseti rogoret's aris sakhli, aseti rogoret's aris mankhana, aseti rogoret's aris ojaghi, aseti rogoret's aris mokret sva de sva saganzurebi, romlebits adamians ert adgilze atsep'ebs da ert adgilze akvaveps da უძრავს ქニス. აგაც ჩანს რომ იესო ქრისტე უბრალოდ წავიდა კაბერნაუმში და დასახლდა იქ. უბრალოდ წავიდა და დასახლდა იქ. არც მანქანა ყავდა, არც მირი ყავდა, არც ხენი ყავდა, არც ჯორი ყავდა, არც აკლემი ყავდა, არც ახლი კონდა. უბრალოდ წავიდა და დასახლდა იქ და ვიღაცამ დღეს მომწერა რომ თქე შურიანებო, რავე შეარგეთო, დაახლვე ჩემი სიტყვები თვითквиრა, რავე შეარგეთო მეუფე იოანესო. gamrekelso es dabadebis dgheo aseti supris gashla qvela kartvels sheuzlia dgeso da rashurianebi kharto esetio mokret eti sitqits katsma vir gaigo razeqoak pretenzia ara raunda elaparako modi gavaktselot rata aghsruldes esakh miato va nazareti mividada dasakhta zghvis piras ndebare kapernaomshi zebulunisa da ne ნაფთალის საზღურבში რათა აღსრულდეს ისაის წარმეთყლის მიერ ნათქვამი რომელიც ამბობს ზებულუნის მიწა და ნაფთალის მიწა ზღვისპირა გზა იორდანეს გაღმით წარმარტთა წარმარტთა гаლილეა ხალხმა რომელიც ბნელში იჭდა იხლა დიდი ნათელი ჭრდილის ქვეყანაში მსხდომთ ჭრდილის ქვეყანაში მეგობრო დააკვირდით ჭრდილის და არაჭრდილოეთის ქვეყანაში ანუ აქ არის სიბნელის ქვეყანანახსენები მსხდომნი ნათელი ამოუბრწყინდათ. ჩრდილის ქვეყანაში მსხდომთ ნათელი ამოუბრწყინდათ. იმ დროიდან მოყოლებული დაიწყო იესო მქადაგება და ამბობდა: "მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოვებულია სათასასუნფველიო." სათასასუნფველი მეგობრებო, მოახლოვებულია მაშინ და აფრთხილებდა უფალი ამას ხალხს, აი ამ ჩრდილის ქვეყანაში რომლებიც ფიქრობდნენ, რომ ესე იგი გაფצინება დაიწყებოდა ვინმე კაცის ძის მოსვლით, რომელიც გაამდიდრებდა ამ სახელმწიფოს მოუტანდა ბევრ ოქროს და ვერცხლს, მოუტანდა ბევრ სიმდი Dres. წაგებით კი არ დამთავრდებოდა ეს ყველაფერი არამედ მისია აღმა აღორძინებით და გაბრწინებით და მისი აღმავლობით და კაცის შვილმა ვერ გაიგო რომ ესე იგი სულიერი გაბრწინება მქონდა აქ ქრისტეს ჩაფიქრებული და არა ფიზიკური და არა მატერიალური გაბრწინება, მეგობრებო. თუმცა ფიზიკური და მატერიალური გაბრწინებაც მიიღო მან მას შემდეგ რაც ამაღldap. რას მეღრე, მე არა მალევე აცვამენ მე ჯვარს და ამაღდება კიდეც ქრისტე. აა ძალიან საინტერესო საკითხებია ამასთან დაკავშირებით. აი აქ უკვე ამოვიკითხეთ რომ ჩვენ ჩვენი ვითომ დაცხრები ფარის მწقمსები რომლებიც ვითომ და ქრისტეს გვანან და საერთოდ რომ არ გვანან ქრისტეს ის კი არა აგერ მანქანას ხელი არ შეახო მე უფენ نيكოლოზი ამბობს ხელიარ შეხოს ჩემი საიკოთრებო ჟურნალისტ ააფიქსირებს რა აფრთხილებს ემკრება მაგარი კაცი რა ძალიან მაგარი კაცი მაგ liệt ხელიარ შეხო ჩემი მანქანა ხო და ჩემ ხედავთ რომ ძალიან უმსგავსოდ იყენებენ ქრისტის სახელს თუმცა ის იმ სრულია და რგوانან ქრისტის სრულია აბსოლუტურად схва განხრით ありан წასული და როდესაც მე იოანე ჩემ ხელა торц ჭრის და ગარეც ბავშვები ყდებიან შმშილით ვიღაცა მითხრა რომ მერე რაო მაგასაც დაბადების დღე აქვს მომისმინეთ რა ერთ რამეს გეტყვით რა როდესაც ქრისტეს ამხელდნენ ვითომდა სასულიერო პირები აი ეს რაბები ਇცი რა სამობდნენ აი იმაზეო რა ქვია არა იმარხულაო, ეხლა მარხვის დღე არ ისო, შაბათი, შაბათი იყო და შაბათ დღესო არ იმარხულაო და მე რაო, ert eubneba, მე რაო ეგრეო ბევრი არღოსო, მაგ ტრადიციასო, მაგრამ ამ ამისთვის ხო არ უნდა ვაცვათ ჯვარსო რა და მე რა კი არაო, ეგ ყველა არ არისო, ქრისტიანებობდნენ, მაგან მოიპოვაო, მოიხვეჭაო რაღაცნაირად თავში წარმატებაო და ყველა არ არისო ეგო. ამიტომ არეპატიება მას ეს შაბათს არ არ марხავ გესმის და საიტერზო რა არისიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი შეცდომას მაინც ყველა გადაウლისე ძრა აქ მხელაზი აღარ არის საუბარი და აქ ჩახქოლვაზი არ არის საუბარი აქ არის აბსოლუტური ცეცხლში გავლაზე საუბარი რა და მე გეტყვით რა ეს ძრო არის ახლა ახლა არის ამцам ცეცხლი უკვე აინთო და ოდესც აინთო შიშის ზარს წემთ ამ ადამიანებსა ყველა ის თავში ქმედება და გადაწყვეტილება რაც მიიღეს ამოუტივტიდებათ ცხრილ წინ დაედებად და ცეცხლე აგიზგიზდება მათ სვალ წინ თუ ისინი არmodelVersion დროულად კიდევ შანსაძლებს მათ ქრისტე დროულად გონს და შესაძაც მეუფეები სწორედ აიან ჩემხელა თორც ჭრიან და სუფრაზე ერთი ხუთსართულიანი ზეძიზე დაწყია სუფრა გაშლილი ისეთია და ნუ მოკリット ეს რესტორანშია რომ მიტანის არაჩოულებრივი სერვიზია და მოკლედ ერთი სიტყვით მე მაგრამ ტკივა გული რომ აი სწორედ მე უფე იოანე უნდა ამხილე, მე უფე იოანესთან ვიჯდა როარ მე ტრაპეზზე და ზუსტად მე უფე იოანეს ხალხს ვიცნობ მე აქ ასურეთში რომ ამოდის ხოლმე და დედაოები ესე დაჩლონგებული როყავს უკაცრავად რა ესე რო გელაპარაკებით მაგრამ უნდა გითხრათ პირდაპირ თორე ირიბად ვერიგებთ დაჩლონგებული როყავს რომ ეს იგი, როდესაც მე დედა ელენეს მივწერე, დედა ელენეს მივწერე ჩემი ლიკვიდი დოგმის შესახებ, ანუ YouTube არქივის შესახებ, აა, ხალმა აა, ისეთი დაშინებული იყო, რომ ასუხის მოწერა ესეთი ესეთი პასუხის მომწერა რა რომ ეს სახელიო არც კი უгадаულია თვალი რა რა გაუგზავნეს საერთოდ ეს სახელიო თვითონ ლიკვიდი დოგმაო ხო? ჩემს რწმენას ეწინააღმდეგებაო ამიტომ ნუღა მომწერესეთ რაღაცეებსო რა ანუ მოტყდა ტიპი რა. ხო და აა თუ ლიკვიდი დოგმა მაგათ მაგაც ესე იგი დოგმების ეწინააღმდეგება, ანუ ეს სიტყვა ვერც გაიგორას ნიშნავს, ასმკითხა რას ნიშნავს ლიკვიდი დოგმა უკვე თავისთავად გამოიტანა წინას არის განაჩენი, განაჩენი გამოუტანა ჩემ არხს, რომ ეს არის ესე იგი ქრისტეს საწინააღმდეგო არખી და თუნმე ეს ეს რაღაცა საბძოლა, როგორც ქალთან ერთად მჭდარო ართ ფუფრა ერთად გაგვიწყვია ადამიანურად ხო ერთად მჭდარო ართ ტრაპეზე და ადამიანური ენით გაგვიცვليا სიტყვები ხო და აი ესეთი ადამიანი რომ მოტყდება უცებ რომ ის ჩიმი-ციინეს რწვენას ეცინააღდეგება და ამას დედაო ქვია აი ასეთ დედაოები ასეთი დედაოებისა და მამაოების გამოზრდაში თუ არიან ეს მეუფეები ხო ა წინ ნახავთ თქვენ რა მოუვათ მამდა ეს არ ვიცოდი ეს ეს ვიდეო ტორტი წითელი ქუდი רוახურავს რო ადევს თავზე და ჩემ ხელა ტორტს როჭრის და ძალიან წყინს რა მე ძალიან პატივისცემით ვიყავი განწყობილი ამ მეუფის მიმართ მაგრამ სამწუხაროდ უნდა ვამხილო მე ეს ადამიანის იმიტომ რომ თუ არ ვამხილ მისიცოდებით მე მომეკითხება ასე წერია ჩვენ წერილში და конту арам хэлт და თუ ვერ ხედავთ ცოდებს მაშინ არ ვიცი მაგრამ მე რასაც ვხედავი შуна ამხილო ეს არის ჩემი ნებისმიერი ქრისტიანის ერთერთი დავალება რომ თუკი უსამართლობას ხედავთ უნდა ამხილო თუ არ ამხილ მისი ცოდები შენ მოგიკითხება ხოდა მე სულაც არ მსურს რომ ვიღაცა მე უფ ის უწუნდეს და უნეტარესის ეგრე წოდებულად მოხსენიებ <li> სოდვეビ მე მომეკითხოს ამიტომაც მე ერთინამ დამშენია რომ დავდგე და პირუტყვი კი არ ვიყო რომ ენა ვერა მოვიღო ენა ამ ავამუშაო რომ მომсахმერთმა და ვამხილო რამე თუ მე გამაჩნია ენა და ვარ მეტყველი ასე რომ მეგობრებო თქვენ თუ წაიკითხავთ სახარემას ხო يرდა პირდა აინახავთ ვინ არის ნამხელი მან და რა სისტემა არის ნამხელი კრიზეს კრიზეს მიერ თქვენ თუ ამას წაიკითხავთ ბრმათ რა თქმა უნდა გეთクイან მერე მეუფეები რომ ჯერ ვერ გაიგე შენ ეგრე არ უნდა გამოიტანო აზრი აი ეს გამოტანა ეგრე არ შეიძლება და დაგაბლუებენ და დაგაჩმორებენ და გეტყვიანო დებილი ხარ შენ არ გესმის თურმე ქართული ნაწერი ენა არ გესმის არაფერი არ გესმის საერთოდ ჩვენ დაგვიჯერე ჩვენ რასაც გეტყვით ეგ არის უზენაესი და შენ არაფრის აზრის აზrze არ ახარა თურმე და მე გეტყვიანო ჩვენ ნუ განგვიკითხავთ განკითხვასა და მხელას რო ვერ არჩევენ ერთმანეთისგან. აი ესეთი ხალხისგან შედგებიან ძირითადად ექსექტა, რომელსაც ყო დღეს მართმადიდებლობა. და ახლა მოდი გავავრცელოთ თუ გინდათ რა. აქ წერია როცა გალილეის ღვისნაპირას მიდიოდა, მან დაინახა ორი ძმა, სიმონი პეტრე და პეტრე და წოდებული და 안დრია. მისი ძმა ბადავის ბადევში ისロდან ზვაში. ვინაიდან მეバדורები იყვნენ. უთხრamat მოუღებით მე და ადამიანთან მებადურად გაგცევთ მათ მათ მყისვე მეატოვეს ბადები და გახვნენ მას იქიდან წამოვიდა და დაინახა სხვა ორი ძმა იაკობი ზებედეს ძე და იოანე მისი ძმა რომლებიც თავ თავიანთ მამასთან ზებედესთან ერთად ნავში ბადებს აკერებდნენ და მოუხმomat მათ მყისვე მეატოვეს ნავის და მამას და გახვნენ მას ხო, ნუ აქ ხედავთ თქვენ რომ ქრისტე არ ირჩევს ვიღაცამ დიდარ არსებებს ადამიანებს არამედ სრულად მებადურებს რომლებმაც წერა კითხავს არიციან. გადაგება და განკურნება гаლილეაში, ეს არის მიდიო და იესო მთელ гаლილეაში, ასწავლიდნენ მათ シナゴゲებში кадаગેבდა სასופების сахарებათა קורנავდა קოველגר סנס קოველנאי უצלורებას ადამიანებში აი ეს არის სენი აქ მეგობრო აქ არის ნაგურის ხვევი რომ ნუ קოველგვარია გეუბნებად რა קოველგვარი არის ასე სულიერი სენიც არის რაც დღეს დღეობით ძალიან გამრავლებულია მართმადიდებლურ სამყაროში სულიერი სენი რომელიც არის ესე იგი წერილების უצოდინობა ესე სულიერი სენია რო იცოდეთ რა მოედო მისი ამბავი მთელს სირიას. მოხავდათ მასთან ყველა უძლური, სხვადასხვა სネულებით და სატანჯველით შეპყრობილი. ეშმაკეული მтоварეული დავდომილი და ისკურნავდა მათ. დიდძალი ხალხი მიزدევდა მას Галиლეიდან და ათ ქალაქიდან. იерусаლიმიდან და იუდეიდან და იორდანეს გაღმიდან. ათკალაკი თვითონ სახელია თუប្រავდ მოხსენებელია როგორც ათი კალაკი თუიცით თქვენ მე? გადაგებო თაზე, დაინახა ხალხი და ავიდა თაზე, როცა დაждиდა მივიდნენ მასთან მისი მოწაფეები. მან gaxსნა ბაგე, აი, მეგობრებო, gaxსენით ბაგე და ამოიღეთ ენამ. ქრისტემ გითხრათ მონბაძეთო რა. ხოდა მოდი აქ დავასრულოთ ახლა ჩვენ. იტო იმიტომ, რომ, აიმიტომ, რომ როგორც ყოველთვის როგორც ყოველთვის მეგობრები ხო? აა აკომიջდება. ბატარეა მიჭდება. ტელეფონზე. ხო და მე პროგრამას წაგიკითხავთ ახლა და ბევრ ბევრგან განახევთ რამდენად ამ ხელს ქრისტე თვითონ რაბებს რომლების დღეს იგივენაირად დარჩნენ რაბები, ოღონდ დღეს ქვიათ მღდლები. ჩაცმულობა იგივე დატოვეს რიტუალები იგივე დატოვეს თავშიქმედებები იგივე დატოვეს ყოველაფერი აბსოლუტურად იგივე დატოვეს და უბრალოდ სახელი გადაიქცეს, მათ აღარ ქვიათ რაბები, მათ ქვიათ მღდლები. აა და დაირქოს ქრისტიანები. იუდეველები არქვიათ ქრისტიანები დაირქოს, მაგრამ იუდეური წესებით ისევ რიტუალებს ატარებენ და იუდეური წესებით ისევ და ისევ ყველანაირ აბსოლუტური ყველანაირ იმას დღესაც აუს მისდევენ. თუ არ ჩავთulit დაემა და კიდევ აღდგომა და სხვადასხვა ქრისტიანული საუფრო დღეები. ეხლა მეგობრებო დავასრულებ მე ჩემს ხადაგებას და აა ვინც აა ფიქრობთ რომ მე ვარ ესე იგი შურით auxiliary სასულიერო პირების მმართ და მარტო შური მამოძრავებს რა ვიცით თქვენ საერთოდ ადეკვატურად არ შეგიძლიათ ვითარების შეფასება მე ესე ვფიქრობ რა თქვენ თუ მაგას ვფიქრობ და ასეთ ადამიანებს რომელსაც ადეკვატურად არ შეუძლიათ ვითარების შეფასება და ხედავენ ჩემში მხოლოდ შურს ой შური მამოძრავებს მე თურმე საშველირო პირების მმართ მაგათ ვერ ვერც მე გავაგებინებ და ვერც ქრისტე გააგებინეთ ეგეთი ადამიანები უკვე წასულები არიან ჩრდილის ჩრდილის ქვეყანაში დარჩნენ ჩრდილის ქვეყანაში ეს სიგნელები არ ჩნენდა. ასეთ ადამიანებს არ იწუხოთ, მეგობრებო და არიდარდოთ. ასეთი ადამიანები უკვე დაკარგულები არიან რა. და რადგან ვინაიდან და რადგანაც უკვე ღმერთი გვაფრთხილებს, რომ ISIS დროა, როცა უკვე ჩვენ ზეთის უნდა გავუფრთხილდეთ, ჩვენ ზეთს მე ესეთ ადამიანებზე ნერვს აღარავეშლი და არც აღარც დაიწყებ ამათ გამოფხიზლებაზე საუბარს რა. იმიტომ რომ სიბნელეში დარჩენილი სიბნელეში რჩება აწი და სინათლეში ოდნავ სინათლე თუ შევიდა მასში, მასში სინათლე უფრო და უფრო გაიზერდება. აქეთ განამდინარე გიხაროდენ მეუბრებო ამინ ამენით იესო ქრისტე. გიხაროდენ ყველა იმ ადამიანს, რომელიც ცოცხალია და რითიც დაიცხეს ლაიფი, ღმერთი არის ცოცხლებისთვის და არამკვდრებისთვის. გი ხაროთენ ღმერთი არის ჩვენთან არს და იყოს ამინ სახელითა მამისайთა ძისайთა და სული საწმინდისайთა